მოგესალმებით. მე ვარ ხათერინა, თავის ორქიდეებთან ერთად და ჩვენი შეხვედრის ადგილი უცვლელია. ეს არის ორქიდეომანების არხი YouTube-ზე. მეგობრებო, ეს არა მხოლოდ ორქიდეომანების არხია, ამ არხს შეუძლია შემოუერთდეს ყველა ყვავილის მოყვარული, ვისაც უყვარს მცენარეები, ოთახის მცენარეები და არა მხოლოდ უვლის მათ, დაკავებულია მათი კულტივაციით და სხვადასხვა საკითხებითაც არის დაინტერესებული. ამ არხზე თქვენ ნახავთ სხვადასხვა რჩევას, რომელიც სასარგებლოა არა მხოლოდ ორქიდეებისათვის, ამიტომ გამოიწერეთ ეს არხი. ქვედა მარჯვენა კუთხეში არის წითლად სიტყვა subscribe, საორიენტაციოდ იქნება ინგლისურად და ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთი დაჭერით თქვენ იქნებით ამ არხის სტუმარი, ასე რომ კეთილი იყოს თქვენი მობრძანება და არა მხოლოდ შემოიფარგლოთ ამ არხის გამოწერით, არამედ ასევე ესტუმრეთ ქართულ ენოვან საიტს ყვავილების მოვლაჯი, რომელსაც ნამდვილად არ ყავს ანალოგი. ეს არის საიტი, სადაც შეგიძლიათ ნახოთ ყველანაირი ინფორმაცია ანბანის მიხედვით, თემატიკის მიხედვით, აქვს ძალიან მოქნილი კატალოგი და რაც მთავარია, ეს საიტი დროდადრო ივსება, ინფორმაცია ხდება და ძალიან საინტერესოა ყველა მცენარის მოყვარულისათვის. ინფორმაციას თქვენ ნახავთ, გამოჩნდება წარწერა ვიდეოს ქვედა კუთხეში და ასევე ვიდეოს აღწერილობაში. ასევე არ დამავიწყდეს Facebook გვერდსაც ესტუმრეთ, რამოდენიმე გვერდი არსებობს ორქიდეების მოყვარულთათვის და ზოგადად მცენარეების მოყვარულთათვისაც. ნახავთ ვიდეოს აღწერილობაში, ამ ყველაფერს არ დაგესაროთ. ეხლა მე მინდა გაჩვენოთ ჩემი ერთ-ერთი ორქიდეა და ეს არის მისი საყვავილე ღერო. იზრდის ნელა დინჯად. მე არსად არ მეჩქარება, ორქიდეა დინჯი მცენარეა და მეგობრებო, ძალიან ბევრი შეკითხვა იყო ყვავილოვან ღეროსთან დაკავშირებით, რომ აი იზრდება ოღონდ ძალიან ნელა. არ ვიჩქაროთ, ორქიდეას თავისი რითმი აქვს, ჩვენ დავველოდოთ, უბრალოდ შეგვიძლია დავეხმაროთ კიდევაც. ეს ორქიდეა არც თუ ისე კარგ მდგომარეობაში შევიძინე, ძალიან ლამაზი ყვავილი ჰქონდა და მომაჯადოვა, ამიტომ მოვკიდე ხელი წამოვიღე. ჰქონდა წებოვანება ფოთლებსა და ღეროებზე. Ну წებოვანება ორი მიზეზით შეიძლება იყოს. ერთი, რომ ნექტარს გამოყოფს ყვავილი, მეორე ის, რომ წერები ყავს, ჩემ შემთხვევაში წერებით იყო დახუნძლული. ცოტა გაგვიჭირდა, მაგრამ ეხლა აი ამ ხელოვნური განათების დახმარებით გვაქვს ყვავილის პატარა ღერო, ჯამთელი და საყვარელი. Ну იმედი მაქვს, რომ მალე ყვავილებითაც გამახარებს. და ძალიან საინტერესოა ის, რომ ჩემ შემთხვევაში რამოდენიმე ჯერ მოხდა, როდესაც ორქიდეა შევიძინე, ჰქონდა ერთი ტიპის ყვავილი და შემდეგ შეფერილობა შეეცვალა. ნახოთ, როგორ იქნება. მაგრამ დღევანდელი ჩემი თემა არის სრულიად განსხვავებული ხელოვნური განათებისა და ბუნებრივი განათების მნიშვნელობაზე, ხელოვნური განათების ტიპზე. როდესაც ფიქრობდი, მუშაობდი, სრულიად შემთხვევით წავაწყდი ერთ ძალიან საინტერესო რაღაცას და მინდა, რომ სასწრაფოდ გაგიზიაროთ, რადგან ჯერ ისე ბნელა, დღე ისე მოკლეა და ჩვენ სცენარებს შეიძლება უჭირთ თუნდაც ხელოვნური განათების ქვეშ. ამიტომ მეგობრებო, ჩემი აღმოჩენა მინდა გაგიზიაროთ მოკალათით და დავიწყე. ის რომ განათება იქნება ეს ბუნებრივი თუ ხელოვნური, მნიშვნელოვანია მცენარისათვის, ამაზე ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ და კიდევ მრავალჯერ შევეხებით ამ თემას. იმიტომ რომ ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი მცენარეების განვითარებისთვის, ზრდისა და შემდგომ კულტივაციისათვის. და სინათლე მნიშვნელოვანი არა თავისთავად მხოლოდ იმიტომ, რომ არსებობდეს თუ არ არსებობდეს, არამედ მნიშვნელოვანია იმ მხრივ, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რა ტიპის მცენარეები გვაქვს სახლში და თუ როგორ უზრუნველყოთ ამ მცენარების განათება სეზონის სხვადასხვა დროს. ამის შესახებ ვიდეოები უკვე არსებობს და თქვენ იცით, როგორ შეგიძლიათ ეს ვიდეოები ნახოთ, ზედა მარჯვენა კუთხეში დააკვირდით ხოლმე. პერიოდულად ჩნდება ძახილის ნიშანი, ეს იმას ნიშნავს, რომ არსებობს ლინკი ამ ვიდეოზე.
და ვიცით უკვე რომ სხვადასხვა ტიპის მცენარეები არსებობენ, ახლა თქვენ კადრში ხედავთ გვიმრებს, სხვადასხვა ტიპის გვიმრებს და კისლიცებს, ეს არის მცენარეები, რომელიც ჩრდილისა და შუქჩრდილის მოყვარულ მცენარეებად ითვლებიან, თუმცა ახლა მიდევს სამხრეთ ფანჯარაზე, იმიტომ რომ ზამთარია. რა შეეხება ზაფხულის სეზონს, რა თქმა უნდა, ამ მცენარეების მოშორება დამჭირდება. Ну, ვიცით, რომ ამ მცენარეებს სხვადასხვა სიძლიერის სინათლე სჭირდება, სხვადასხვა და უფრო დაბალი, ვიდრე სამხრეთ ფანჯარაზე არსებობს ხოლმე სინათლის ნაკადი. ამის შესახებაც ჩვენ ვისაუბრეთ. თუ თქვენ ინტერესი იქნება, შეგიძლიათ ნახოთ ეს ვიდეოები და აქვე მინდა ვთქვა, რომ გავიხსენოთ უпростоროდ, რომ სინათლის სიძლიერე იზომება ლუქსებში და მცენარეებიც პირობითად დაყოფილია იმის და მიხედვით, თუ რამდენი ლუქსი სჭირდება მათ განათებისათვის. ну, უკვე ვიცი, თუ როგორ შეიძლება სხვადასხვა ნატურის პარამეტრების გადაყვანა ერთი საზომიერთეულიდან მეორე საზომიერთეულში. და ერთ ვიდეოში ვახსენე კიდევაც, რომ არსებობს ესეთი ძალიან საინტერესო ხელსაწყო ლუქსმეტრი. და როგორ გითხრათ და ამ ხელსაწყოს შოვნა და ამ ხელსაწყოს ხელმისაწვდომობა რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ აქვთ მხოლოდ ელექტრო ფიკაციაში, ელექტროობაში მომუშავე ხალხს. ესე ესეთი მარტივი ხელმისაწვდომი ეს ხელსაწყო არ არის და მე მაქვს ძალიან კარგი ამბავი ამასთან დაკავშირებით. ესეც ჩემი პირველი მერცხალი ორქიდეა, არ შემეძლო რო არ გადამეღვარი სულამაზესი. ეს არის მისი მეორე ყვავილობა სახლის და მინდა ვთქვა, რომ როდესაც შევიძინე, სრულიად განსხვავებული შეფერილობა ქონდა, უფრო სწორად ფერი ასეთი იყო, მაგრამ აი ეს შუაში წინწკლები არ ქონდა, ეს უკვე სახლის ყვავილობის დროს გამოვლინდა. მე ამ ორქიდეას ვაჩვენებ კადრში და თუ თქვენ კარგად დააკვირდებით, დავბლადებს smartphone-ი. ეს შემთხვევითი არ არის და არ ვაპირებ smartphone-ების რეკლამირებას. უბრალოდ ძალიან კარგი ამბავი მდგომარეობს იმაში, რომ სრულიად შემთხვევით, აბსოლუტურად სრულიად შემთხვევით, როდესაც ლუქსებზე ინტერნეტში ეძებდი ინფორმაციას, აღმოაჩინე, რომ არსებობს მობილური აპლიკაცია და მე ახლა ზუსტად ეს აპლიკაცია მინდა წარმოგიდგინოთ და ნახე ორი სხვადასხვა აპლიკაცია. აი ეს არის ასეთი აპლიკაციები. ნახეთ. Samsung-ის შემთხვევაში Google Play Store-ში არის და ორი რატო გადმოუწერე? იმიტომ რომ მაინტერესებდა, როგორ მუშაობს ეს აპლიკაცია და სხვადასხვა აპლიკაციების შედარება დავიწყე. ერთს როგორც ხედავთ, ჰქვია LuxLightmeter, მეორე LuxMeter. და თავისუფალი წვდომა არსებობს და მინდა ვთქვა, რომ ეს აპლიკაციები მუშაობს. ასე რომ, ჩემო მეგობრებო, ადრე თუ არ შეგვეძლო, გაგვეზომა თუ რამდენი ლუქსი იყო ამა თუ იმ, ესე რომ ვთქვათ, გეოგრაფიულ არეალზე. ეხლა ჩვენ ეს შეგვიძლია, შედით გადმოწერეთ თავისუფალ წვდომაში ეს აპლიკაცია და გაზომეთ, თუ რა სინათლის პირობებში არიან თქვენი მცენარეები. მოდით ახლა მე ჩავთავ ერთ-ერთს, პირველი უფრო მეტად მომწონს და ახლა ჩვენ ხედავთ, თუ რა სინათლის სიძლიერეა ამ ფანჯარაზე. ციფრები თამაშობს, იმიტომ რომ სინათლის ნაკადი თანაბარი როგორც წესი არ არის და პლუს ამას სუბუქი ბრიზი უბერავს ამ ფანჯარაზე და ხედავთ საშუალოდ, აქ თუ ციფრები თამაშობს, მაღლა წერია საშუალოდ, რომ ჩვენ გვაქვს საქმე 8500 ლუქსთან. პლუს ამას ჩართული მაქვს მობილურის განათება, ისე ვიღებ ამ მობილურს. ეხლა შემდეგ კადრს უпростоრად ჯერ ნახოთ მეორე აპლიკაცია, რა ციფრს მოგცემს და შემდეგ კადრს ჩავთავ, აგერ ეს არის მეორე აპლიკაცია. მეგობრებო, გავზომე დაახლოებით ერთი და იგივე ციფრებს აჩვენებს, აი სხვაობა არის სადღაც 50 ლუქსში. ასე რომ თქვენი გადასაწყვეტია, რომელ აპლიკაციას გადმოწერთ. მე ახლა ვეცდები გავთიშო მობილურის კამერა და ისე გადავიღო ეს აპლიკაციები და
ვნახოთ რეალურად ჩემს დასავლეთ ფანჯარასთან, სადაც მე მიდგას ორქიდეები, რა სინათლის სიძლიერე გვაქვს. გავთი შე მობილური განათება და ვნახოთ რა მაჩვენებლებს მიჩვენებენ ლუქსმეტრები ბუნებრივი განათების პირობებში. ეს არის ჩემი ორი აპლიკაცია, რომელიც გადმოვწერე. ორი გადმოვწერე ძალიან ისეთი მარტივი მიზეზების და გამო. ერთი იმიტომ, რომ ამ ორი აპლიკაციის ავტორი, შემქმნელები სხვადასხვა ტიპები არიან და მე ესეთი რამ გადავწყვიტე, რომ თუ ერთ და იგივე მაჩვენებელს მიჩვენებდნენ და ესეც მოხდა, ჩემთვის ეს იქნებოდა ის, რომ ამ მაჩვენებლების ნდობა შესაძლებელია. მე სხვანაირად ვერ დავადასტურებდი, შესაძლებელია თუ არა ამ ლუქსმეტრების ნდობა. თუ თქვენთანგანს ვინმეს შეუძლია და მიდასტუროს, ან ქონიათ რამე გამოცდილება ასეთ აპლიკაციებთან დაკავშირებით, ძალიან დიდი მადლიერი დაგჩებით, რომ დამიკომენტაროთ. და მეორე მიზეზი არის ის, რომ ამ აპლიკაციებს სხვებთან შედარებით ჰქონდათ მაღალი რეიტინგი. Ну, этот ჩემი გარკვეული დასკვნების თემა, რომ თუ რეიტინგი მაღალია, ესე იგი მათ გამომწერებს ეს აპლიკაციები მოსწონთ. Модით ახლა შევადაროთ, რას მიჩვენებენ ესენი. ესე. დაიწყოთ. აი, როგორც ხედავთ, ეს არის ჩემი სახლის დასავლეთ ფანჯარა და ბუნებრივი განათების პირობებში მაქვს მე 10000 ლუქსამდე. ეხლა მე თუ ოდნავ შეუცვლი მდებარეობას, ანუ თუ სინათლის ნაკადი პირდაპირ მოხვდება კამერაზე, სმარტფონის კამერაზე, თქვენ ნახავთ, რომ აი ამ ფანჯარასთან, აი ესეთი მდებარეობის პირობებში არის ლამის 13000 ლუქსი. ამას აქვს მნიშვნელობა, როგორ იქნება კამერა განთავსებული. აი 13000 ლუქსია ამ შემთხვევაში. მოდი ვნახოთ, რა ხდება მეორე აპლიკაციის პირობებში. გავააქტიურებ. ახაც დაახლოებით იგივე მაჩვენებლები მაქვს, აი თუ ესე გავასწორებ 13000-მდე. არის სხვაობა, მაგრამ არც ისე მნიშვნელოვანი, რომ ხშირად მოგვიწიოს გადამოწმება ამ ჩვენი ლუქსმეტრების. ანუ როგორც თქვი, რეიტინგის მიხედვით მივიღე გადაწყვეტილება, რომ ეს აპლიკაციები გადმომეწერა, მაგრამ მე ის უფრო მომწონს, ამიტომ ჩავრთავ და თქვენთან ერთად დავიწყებ მოგზაურობას ჩემი ორქიდეების სტელაჟისაკენ, რომ ვნახო, რა მდგომარეობა მაქვს მე დასავლეთ ფანჯარასთან ზამთარში, როდესაც არის შუა დღე, 2 თუ 3 ნახევარია, და როდესაც ფანჯრიდან მეტრ ნახევარი, 2 მეტრის დაშორებით არის ჩემი ორქიდეების სტელაჟი. ნანელა მივახლოვდები სტელაჟს, აი ესე, და ხედავთ, როგორ შეიცვალა მაჩვენებელი. თითქმის ორჯერ ნაკლებია სხვადასხვა სიმაღლეზე, რა თქმა უნდა, იქნება სხვადასხვა მაჩვენებელი. აი მაგალითად, რაც უფრო მეტად შორდებით, მით უფრო დაბალია. ამ შემთხვევაში ორქიდეებისათვის არის 1 ნახევარი ორჯერ მცირე განათება, 6000 უნდა იყოს ჩვენ შემთხვევაში, და არაუშავს რა, ესე რომ ვთქვა, თუმცა ეს ხელოვნური განათების შემთხვევაში ეს უკვე არის დაბალი. და როდესაც უკვე მბინდდება, მინდა გითხრათ, აი ხო მაგათა დაბლა მცენარების კვლი ჩავინაცვლებ, და როდესაც ბნელდება, მინდა გითხრათ, რომ მაჩვენებელი ძალიან დაბლა ეცემა. ეხლა გადავინაცვლებ ჩემი სამხრეთის ფანჯრისაკენ, სადაც თავს იწონებენ გვიმრები და კისლიცე. სახლის მზიანი ფანჯარა და ესეც ლუქსმეტრი. არის მზიანი ამინდი, თუმცაღა მზე არის ღრუბელს მოფარებული და შეხედეთ რამხელა მაჩვენებელს გვაძლევს ახლა ჩვენ ლუქსმეტრი. რამის 47000 დაეწეროს და ვიმეორებ, მზე არის ღრუბლის უკან, თხელი ღრუბლის უკან. თუ ამასობაში მზე გამოახრუბლი და ნახავთ, როგორი განსხვავებული იქნება მაჩვენებელი. ანუ დღის 2 საათზე, იანვრის თვეში, როდესაც არის მზიანი ამინდი, დასავლეთსა და სამხრეთ ფანჯარას შორის
განსხვავება არის 4ჯერ მეტი. იქ იყო დაახლოებით 10-11000 ლუქსი. აქ ახლა ხედავთ, აი ზენენელა გამოდის ღრუბლიდან და მაჩვენებელი უფრო და უფრო იწევს. მე დაველოდები, როდის გამოჩდება მზე მთლიანად და გაჩვენებ თუ რამდენად განსხვავებულია ეს მაჩვენებელი და წარმოიდგინეთ რა ხდება ამ ფანჯარაზე ზაფხულში. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ვიცოდეთ ჩვენი მცენარეების მოთხოვნა სინათლის მიმართ და მე ვთქვი, რომ არსებობს გარკვეული დიაპაზონები და ამის შესახებ ერთ-ერთ ვიდეოში კიდევაც ვისაუბრეთ. ეხლა ზამთრის მზეა, ესეთი მწველი არ არის, მაგრამ მაინც სახიფათოა ამ ფანჯარაზე ორქიდეების განლაგება. გვიმრები ჯერჯერობით იტანენ, ხოლო შემდეგ უკვე გაზაფხულიდან ამ ფანჯარას ვბურავ, ესე რომ ვთქვათ, და ეს მცენარეები გადამაქვს სხვა ფანჯარაზე. არიან მცენარეები, რომლებიც იტანენ ადგილის ცვალებადობას, არიან რომლებიც არ იტანენ. ორქიდეები ვერ იტანენ ადგილის ცვალებადობას. დადგა დრო, რომ ვაჩვენო ჩემთვის ყველაზე საინტერესო ექსპერიმენტი, თუ რას აჩვენებს ლუქსმეტრის მობილური აპლიკაცია ხელოვნური ნათურების შემთხვევაში. ეხლა მობილურის ეკრანზე ხედავთ არა მხოლოდ ლუქსმეტრის აპლიკაციას, არამედ იმ ნათურას, ეს არის დიოდური ნათურა სპეციალურად მცენარეებისათვის განკუთვნილი, რომელიც ანათებს ორი ნათებით, არის წითელი ნათება და ლურჯი ნათება. ამის შესახებ ცალკე ვიდეოში ვისაუბრებ, რას ნიშნავს წითელი და ლურჯი ნათება. აქ ამ თემაზე არ შევჩერდები. უბრალოდ ეხლა მე დაახლოებით 9 მეტრა დაშორებით მიჭირავს, აი პირველი ფოთლი ზედაპირზე ვდებ. აი ესე მიჭირავს მობილური აპლიკაცია და ხედავთ, რომ აჩვენებს 4000 ლუქს. ანუ ორქიდეების შემთხვევაში, როდესაც ხელოვნურ განათებაზე გვაქვს საუბარი, დიაპაზონი, როგორც ვიცით, არის 6000 ლუქსამდე. ეს რას ნიშნავს, რომ ეს ნათურა სასურველია, რომ უფრო ქვემო დავწიო ჩემ მცენარეებზე, რადგან უფრო ქვემოთაც მაქვს მცენარე. აი მაგალითად, ცოტათ ჩანს, აი მაგალითად შეხედეთ, რამდენად ნაკლებ სინათლის სიძლიერეს აჩვენებს. შესაბამისად, იგიდა გამომდინარე, თუ ჩემი მობილური აპლიკაცია რამდენ ლუქსებს მიჩვენებს, მე დავაკორექტირებ ნათურის დაშორებას ფოთლებიდან. რეკომენდირებული არის, რომ იყოს დაშორებული, თქვენ ხედავთ, ოდნავ ახლოს მიტანის შემთხვევაში როგორ იცვლება. რეკომენდირებული არის, რომ იყოს დაშორება ესე დაახლოებით 9 მეტრი, მაგრამ ეს ნათურა ძალიან ძლიერი და მწველი განათების არ არის. შესაბამისად, თავისუფლად შემიძლია მივუახლოვო ორქიდეების ფოთლებს. როგორც გითხარით, ამ ნათურასთან დაკავშირებით, ზოგადად ნათების სპექტრთან დაკავშირებით ცალკე ვიდეოში ვისაუბრებ ასე აჯობებს. აი ესეთი სიტუაცია მაქვს ამ ნათურასთან დაკავშირებით. აი ესე უნდა დავიჭირო წესით ეს მობილური. ეს ნათურა ვნახე და გადავიდეთ ახლა შემდეგ ნათურაზე. აი ესე მიუშვერ, შეხედეთ რა მდგომარეობა მაქვს აი ამ ნათურის პირობებში. ეს არის საქართველოში შეძენილი ნათურა, რომელსაც თვალით ემჩნევა, რომ არის ორი ნათება, თეთრი და წითელი. სინამდვილეში ეს არის სრული სპექტრის ნათურა, ძალიან კმაყოფილია, ძალიან მომწონს. აი ეხლა ეს არის, ხა 1 მეტრზე დავაშორებ. 1 მეტრის შემთხვევაში დაშორება, აი ესეთი ძლიერი ნათება აქვს ამ ნათურას. შესაბამისად, ის ნათურა ცოტა უფრო შორს არის დაშორებული ჩემი მცენარეებისაგან. ანუ ეს არის 1 მეტრა, აი ესე 1 მეტრა. რა თქმა უნდა, განათება აქეთ ცოტა განსხვავებულია უკანა ნაწილზე, ამიტომ აი აქეთ იგივე ნათურა მაქვს დამონტაჟებული. აი ესეც არის 1 მეტრი დაშორება და მიჩვენებს, რომ ეს არის 12000 ლუქსი. გადასარევი ნათურებია, მინდა გითხრათ. ეხლა ეცდები გვერდიდან გაჩვენოთ. აი ესეთი ნათურაა. ასეთი ცოკოლის ნათურებზე უკვე ვისაუბრეთ, ხოლო რაც შეეხება სპექტრებს, ეს არის ცალკე ვიდეოს თემა. ამიტომ ეს მეორე ნათურები ცოტა უფრო დაშორებულად მაქვს განთავსებული ორქიდეებისაგან. ანუ რა მინდა ვთქვა და რა დავასკვენი? ეხლა თქვენ ხედავთ
ამას უკვე აღარ აქვს აზრი. აი ესე არის ჩემი სტელაჟი განათებული. ზედა ორი ნატურა რომ უფრო დავაშორო, ცუდი არ იქნება, ხოლო რა შეეხება დიოდორ ნატურას, ეს დიოდორ ნატურა უნდა დავწიე კიდევ უფრო ქვემოთ, რადგან აი ქვედა მცენარეს განათება აშკარად აკლია. ესე ჩემი ულამაზესი გოგო პეპელა, როგორც თქვი, რომელსაც ამოაქვს გვერდი და მას განათება სჭირდება, რა თქმა უნდა. და საბოლოოდ რა მინდა თქვა, რომ ეს მობილური აპლიკაცია დამეხმარა, დამეკორექტირებინა ჩემი სტელაჟის განათება. და ხელოვნური განათების გარეშე ჩემი ორქიდეები ძალიან არც თუ ისე კარგად გრძნობდნენ თავს. დავუბრუნდე ჩემს გადაბთვიალებულ სტელაჟს და მინდა გითხრათ, რომ ოდნავ დავაკორექტირე განათების დაშორება. დაშორებაზე ჩვენ ვისაუბრებთ, კიდე ერთი ვიდეო მაქვს ჩაფიქრებული სინათლის სპექტრებთან დაკავშირებით. თქვენ უბრალოდ არ დაგავიწყდეთ ჩემი არქივის გამოწერა ქვედა მარჯვენა კუთხეში, წითლა თუმარის სიტყვა. ეს იმას ნიშნავს, რომ ჯერ ჩვენ არ ვმეგობრობთ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ. ხოლოდ ერთხელ საჭიროა დაჭერა და თუ სიტყვა ნაცრისფერია, ესე იგი ჩვენ უკვე მეგობრები ვართ და რა თქმა უნდა ეწვიეთ ქართულ ენოვან საიტს. ყვავილების მოვლაჯი, ძალიან საინტერესო და ინფორმატიული საიტია ეს. რაში მინდა გამოგიტყდეთ? როდესაც ამ სტელაჟის შეძენას ფიქრობდი, ნამდვილად არ მეგონა რომ ექნებოდა გარკვეული პრობლემები განათებასთან დაკავშირებული, უფრო მეტად ესთეტიკურ მხარეს ფიქრობდი და არის მოცემულობა რომელიც მაქვს ის, რომ ჩემი სამხრეთის ფანჯრები ძალიან ცხელია და კიდევ ერთი თემა, რომელიც უნდა გაგიზიაროთ უბრალოდ, ის რომ ჩემ ოთხფეხა შავ მეგობარს ანტონიო ფისო, მყავს ესეთი ფისო, ოკუპირებული აქვს ყველა ფანჯრის რაფა და როგორ გითხრა და კიდეთ არ წყალობს ყვავილებს. ამიტომ შევიძინე ესტელაჟი და დაიწყო ჩემი პრობლემები, მაგრამ ამავე დროს ძალიან ბევრი ინფორმაცია ვნახე და როგორც გითხარით, რაღაცებს სრულიად შემთხვევით ვაწყდები ხოლმე და თუ ეს არის ძალიან საინტერესო, ვჩქარობ რომ გაგიზიაროთ. იქიდან გამომდინარე, რომ მე გადმოვიწერე აპლიკაცია ლუქსმეტრი. ძალიან ბედნიერი ვარ, მინდა გითხრათ და ასევე მინდა გაგიზიაროთ ის, რომ ამ ლუქსმეტრით შემოვიარე ყველა ოთახი. უბრალოდ ამის ჩაწერას დიდად აზრი არ ქონდა, არ იქნებოდა თქვენთვის საინტერესო, მე მართალია ვიხალისე. დამიჯერეთ, თუ თქვენ გადმოიწერთ ამ აპლიკაციას, იგივე დაგემართებათ, დაიწყებთ სიარულს ოთახებში და სხვადასხვა სინათლის წყაროების სიძლიერის გაზომვას. მე გაჩვენებთ, როგორ შეიძლება ამ ყველაფრის გადმოწერა. ეს Android-ის შემთხვევაში, რაც შეეხება iOS სისტემის შემთხვევაში, მე უბრალოდ არა ვარ კომპეტენტური. Ну, ჯერ როგორ ხმარობთ? სინათლის წყაროსკენ უნდა მივმართოთ. აი ასე. აქ რამოდენიმე სინათლის წყაროა და მე ახლა ამ ერთ კონკრეტულს ვირჩევ, ისე რომ სხივები ეცემოდეს. დავიჭიროთ 1 მეტრი დაშორება და გვეცოდინება, რომ 1 მეტრზე არის გარკვეული ლუქსი და პლუს ამას ასევე ვიცით, რომ 1 მეტრის ფარგლებში ლუქსები და ლუმენები ერთმანეთს ემთხვევა. ასე შეგვიძლია გავზომოთ ნებისმიერი სინათლის წყარო და ჩემ შემთხვევაში, როცა დავიწყებ ყველაფრის გაზომვა, დავაკორექტირე ჩემი სტელაჟი, რაღაცების ადგილი შევუცვალე, ცოტა მოვატრიალე, ისე რომ ორქიდეებისათვის ყოფილიყო თანაბარი, მეტნაკლებად თანაბარი განათება. ეს ერთი თემა მსგავსი რამ შეიძლება გააკეთოთ სხვა ყვავილების შემთხვევაში. ხოლო რაც შეეხება აპლიკაციას, ხო მე დავბრუნდები. ანუ რას ვაკეთებთ? შევდივართ Google Play Store-ში. აი აქ. აი ესეთია, ვინც Android-ის მომხმარებლები ხართ, იცით ეს ყველაფერი. საძიებაში აი აქ შევიტანოთ ლუქსმეტრ, მე უბრალოდ უკვე აკლიკები მქონდა და გამოაქვს და ნახოთ რას მოგვიცებნის. რამოდენიმე აპლიკაცია მოგიგდო, პირველი SoundMeter რაღაც სხვანაირი იყო, ამიტომ მე გადმოვწერე მეორე და მეორეს ქონდა საკმაოდ კარგი
რეიტინგი მაქსიმალური არის 5 და მეორე საი თქვენ ხედავთ რომ აქვს 4 და 6, ანუ კარგი პროდუქტია. და მას შემდეგ, შესაძაც ეს აპლიკაცია გავააქტიურე, დავიწყე ოთახებში სიარული, ყველა ფანჯრის რაფა მოვიარე, ყველა სინათლის წყარო გავზომე და იქიდან გამომდინარე თუ რა პარამეტრები მიჩვენა, რაც ყველაზე კარგი იყო ჩემ შემთხვევაში, დავაკორექტირე ჩემი სტელაჟი. ეს ჩემი ჩაკვარედი გოგო და ეს შედეგი მივიღე. თქვენ შეგიძლიათ იგივე გააკეთოთ ნებისმიერი მცენარის შემთხვევაში, იმიტომ რომ შეიძლება აღმოჩნდეს, რომ რიგ შემთხვევაში არის ძლიერი სინათლე, რიგ შემთხვევაში არის ნაკლები სინათლე. ერთადერთი, რაც კარგი აქვს ამ ნათურებს, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ძლიერი ნათება აქვს, ფაქტიურად არ აქვს ტემპერატურა, იგრძნობა რომ ჩართულია, მაგრამ არ ახურებს. თუ მაგალითად თქვენ გაქვთ ისეთი მცენარე, რომელიც უფრო მეტ სინათლეს საჭიროებს, შეგიძლიათ მიუახლოვოთ, იმიტომ რომ მას არ აქვს მაღალი ტემპერატურა. ეს არის მეგობრებო, რაც მინდოდა მეთქვა თქვენთვის. ვიმეგობროთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, ესტუმრეთ ყვავილების მოვლა ჯის და ერთმანეთს გაუზიაროთ გამოცდილება, რადგან სამყარო უნდა გავხატოთ. უფრო ლამაზი.